გამოსახლების პრობლემა და აღსრულების ეროვნული ბიუროს პოლიტიკა ბიურო 2016 წლის 9 თვის მორიგების მაჩვენებლის სტატისტიკა საქვეყნებს, რომლის მიხედვითაც კრედიტორსა და მოვალეს შორის მოლაპარაკებით მეტი საქმე სრულდება. კონობრევი დავის მშვიდობიანად დასრულებისთვის საქმეში აღსრულების ეროვნული ბიუროს სპეციალისტების მხარეთა ინტერესის დაცვის მენეჯერები და ასევე სოციალური მუშაკები არიან ჩართული. იკლო თუ არა იძულებით გამოსახლებული ოჯახების რაოდენობამ და როგორია მხარეთა მორიგების მაჩვენებელი. ჩვენი გადამღები ჯგუფი ერთ-ერთი პირის გამოსახლების პროცესს დაესწრო და გიამბობთ რა შედეგი დაასრულა. Да, ახსრულების ეროვნული ბიუროსა და მოვალეს შორის რამდენიმე თვიანი მოლაპარაკება. ჩვენი იყო 17 წლის გიორგი ახლა ახსრულების პოლიციის თანამშრომლებს ელოდება. მიცემული ვადა ამოიწურა. ახსრულების ფურცლის საფუძველზე ის უნდა გაასახლონ. დედმამის გარდაცვალების შემდეგ არასრულწლოვანი უკვე რამდენიმე წელია ბინაში მარტო ცხოვრობს. თუმცა სახლი სხვას ეკუთვნის. დედაჩემ და მამაჩემი რაღაც დაიღუპნენ. დედაჩემ 7 წელია, რაც დაიღუპა, მამაჩემი 6. და ну марто вар იმიტომ რომ ჩემი და წასულია საზღვარგარეთ და რომ ფული გამომიგზავნოს ვიტყოდ მხოლოდ ერთ რაღაცას რომ სანამ გიორგი გახდება სრულწლოვანი მანამდე იყოს გადადებული მისი აღსრულება სახლი რომელშიც ახლა 4-სულიანი ოჯახიდან მხოლოდ არასრულწლოვანი ცხოვრობს ალექსანდრე თარგამაძის მფლობელობაშია. მრავალწლიანი დავის შემდეგ 2013 წელს მას 65 კვადრატული ფართი ოფიციალურად დაიკანონა. მხარეთა შორის რამდენიმე საათიანი მოლაპარაკებების შემდეგ შეთანხმება შედგა სოციალური მუშაკების მხარეთა ინტერესების დაცვის მენეჯერისა და ახსრულების პოლიციის თანამშრომლების მონაწილეობით. გამოსახლების პროცესი 6 თვით იქამდე გადაიდო, სანამ გიორგი სრულწლოვანი არ გახდება. შეთავაზებაზე მე ძალიან უჭირს ახლა ჩემო ჩანს ეკონომიურად ძალიან, მაგრამ კიდე ნაწილობრივ შემიძლია წასვლა. დღეს მდგომარეობით ჩანიშნული იძულებითი გამოსახლება ახსრულების ეროვნული ბიუროს გადაწყვეტილებით გადაიდო კანონის იმ ნორმის საფუძველზე, რომელიც საშუალებას გვაძლევს იძულებითი გამოსახლება გადაიდოს მორალური პრინციპებიდან გამომდინარე. არასრულწლოვანის მიმართ საახსრულებო საქმის წარმოების პროცესში ჩართული იყო სოციალური მუშაკიც, რომელიც მხარეებს კონსულტაციას სოციალური კუთხით უწევდა. ახსრულების ეროვნულ ბიუროს დღეს 6 სოც მუშაკი ხავს და მათ მომავალთა მომავალ საცხოვრებელ ფართზე ზრუნვა ევალებათ. როდესაც საქმე ეხება მოწყვეტ ჯგუფს, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ საწყის ეტაპზე შევისწავლოთ ეს შემთხვევა თანამშრომლ სახელმწიფო უწყებებთან, ანუ მუნიციპალიტეტებთან, მერიასთან და ასე შემდეგ. შუამდგომლობას ვუწევთ ამ კუთხით. იგზავნება წერილი, ხდება შეხვედრების ორგანიზება, მოლაპარაკება. 2016 წლის იანვრიდან სექტემბრის ჩათვლით მხარეებს შორის მორიგებისა და ვალის ნაწილ-ნაწილ გადახდის 5219 შემთხვევა დაფიქსირდა. ამავე პერიოდში 207 შემთხვევაში იძულებითი გამოსახლება არ განხორციელდა. გამოცხადებული აუქციონიდან კი მორიგების შედეგად 319 აუქციონი შეჩერდა და ქონების რეალიზაცია არ მოხდა. ბოლო 4 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად არის პოლიტიკა შეცვლილი იმ კუთხით, რომ ახსრულების ეროვნული ბიურო მთლიანად ორიენტირებული გახდა მომხმარებელზე. მოსახლეობამ, ძირითადმა მომხმარებელმა იცის, რომ ახსრულების ეროვნული ბიუროში საქმის წარმოების დაწყება არ გულისხმობს ავტომატურად იძულებითი ღონისძიებების გამოყენებას. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით 2013 წელს ახსრულების ეროვნულ ბიუროში მხარეთა შორის მორიგების მაჩვენებელი 4% იყო. 2015 წლიდან ის 10%-ამდე იზრდება. წლევანდელი მხოლოდ 9 თვის მონაცემებით კი საახსრულებო წარმოების პროცესში მორიგებით საქმეთა 15% დასრულდა.